ბაქსუდის სკოლა მუდმივად ზრუნავს თანამედროვე ტექნოლოგიებით და ინოვაციური გზებით გაზარდოს მოსწავლეთა და მშობელთა კმაყოფილება. მოგეხსენებათ, ბაქსუდის სკოლა არის პირველი სკოლა საქართველოში, რომელსაც ჰყავს საკუთარი ავტოპარკი და ჩვენი ბოლო წლების აღმოჩენა არის კასა ტრეიდის GPS მონიტორინგის სისტემა. მე გახლავართ ქეთა მამალაძე, ბაქსუდის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და ახლა მოგიყვებით, როგორ გაამარტივა GPS მონიტორინგის სისტემამ ჩვენი ყოველდღიურობა. მონიტორინგის სისტემამ საშუალება მისცა ჩვენს მშობლებს ლაივ რეჟიმში მუდმივად თვალყური ადევნონ მარშრუტის გადაადგილებას, რამაც შეამცირა მათთვის ლოდინის დრო და უფრო კომფორტული გახადა მოსწავლეთა გადაადგილება. სკოლისათვის ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეთა უსაფრთხოება. GPS მონიტორინგის სისტემით კი შეგვიძლია მუდმივად თვალყური ვადევნოთ ჩვენი ავტოპარკის გადაადგილებას და მივიღოთ შესაბამისი ინფორმაცია ყველა დეტალთან დაკავშირებით. ყველაზე ხშირად მაინც ვიყენებთ რეალურ დროში მარშრუტზე თვალყურის დევნების ფუნქციას, თუმცა საჭიროების შემთხვევაში ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ აპლიკაციის ისტორიისა და რეპორტინგის მაჩვენებლები. კასატრეიდი არის ძალიან მოქნილი, კომფორტული და სანდო პარტნიორი ჩვენთვის. ბაქსუდის სკოლა მუდმივად ცდილობს თავის მეგობარ სკოლებს გაუზიაროს ის საუკეთესო პრაქტიკები, რომელსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ. GPS მონიტორინგის სისტემის ფუნქციონალი აუცილებლად უნდა ცადოს ყველა სკოლამ, რათა გაიმარტივოს მათი ყოველდღიურობა.